დღეს იქნება განსხვავებული ვიდეო, დღეს უნდა გავაკეთოთ ქათამი. ქათამი იქნება ჩემი რეცეპტით. ცოტნეს რეცეპტისაც გავიტყოდი, მაგრამ ცოტნეს არ უყვარს. სანამ თვითონ რეცეპტს გეტყოდეთ, მანამდე უნდა გავწმინდოთ. გავწმინდოთ რა კანი უნდა გავაცავოთ ახლა. ვისაც გიყვართ კანი, შეგიძლია დატოვოთ კანი. და ცოტნეს არ გვევასება. ცოტნეს ვაფშე ქათამი არ ევას. ზოგადად ხორცი არ უყვარს. ჩვენი საიდუმლო ინგრედიენტები იქნება აჯიკა და მაიონეზი. ეს ჯანსაღი არ არის, მაგრამ ნუ გემრიელი ნამდვილად იქნება. ასევე დაგჭირდება მარილი, მაიონეზი. დაუნანებლად. ახლა მეტად სოს გვიყვარს წყარე. უბრალოდ. და უზო კარგად. მაგრამ ძალიან უხდება. ჩვენ ეს დაუნანებლად მოდი ვაფშე დავუშვათ. პროგრამი მაინც დაუმატებთ. შეცეს. მაგრამ წესით არ დაჭირდება ამას, მაგრამ იმიტომ ეს მარილიანი აჯიკა იყო. მოუკლება კარგად. მაიონეზი რატო არის საჭირო? ბევრს გონია რომ მაიონეზი არის რძის პროდუქტი, სეთისგან კეთდება და რახან ქათამს არ აქვს თავისი ცხიმი, მაიონეზში კარგად შეიწვევს. ნუ მე ყველაფერს შამფურებზე ავაცნობ რა. ეხლა კიდე უკვე ცეცხლი უნდა დავანთ. ნასკენ გამოიწია? ხო. ზოს დას. ასე მარტივად იქნება ცეცხლი. ზოგადად ერთი ხელის მას. ნავთობს თუ დაასხამო. აი ესე გამოიყურება შამფურზე აცმული და როცა ეს ნაკვეთში ხალხს დაყრის, მე შევყრით. სანამ ეს დანახშირდა, დაგვათა. ამასობაში დაღამდა. წამოიღო სუნელი. ყოველ ორ წუთში და მე ყოველ ერთ წუთში ერთხელ უნდა მოატრიალო რა, რო სწრაფად არ დაგეწვას. საბოლოო ჯამში გამოიყურება ასე. ისეთი შემწვარია, რომ აი ძვალს ძრება რა თვითონ ეს ხორცი. ეხლა გავსინჯავ და ვაგემოვნებთ. გავსინჯავთ. თუ ჩანს რამ? აუ, ძალიან გემრიელია. ხო არ ხანდაუჭა. კაია ხო? იმენა ხასრა. უკამ დაგლიჯა იმენა. აი მენა მართლა ყველას გირჩევთ რა. უნდა ჩამოწეხა მეორე მოვაბძი. ეხლა უნდა ჩამო. აბა კარგად იყო.